Rolchi Guitari Tampact, Bishesaheb, tu aris, congratulim, interesul cu Samartal Damsolobis, Mhridan, Romili, me pactze, razet sau grup Tamtreb și dai scotul Ragamuzieba, Mukulevana, se șem. Bogisal me bit, mi ve sal me bit, chins, ma urelebs, de când se cotrebit sam gorelebs, rogur githrat, sam cuharot, heli suplebis, Mhridan, impact ebze. Romlebzets, chin, hai se șavi tetrze, pacti urat, covel briefing ze, sau grup, Gergirobit. Reagireba aris nuli. Rațarunda, gasacoire ecos, ragada gimalot. Moludini mai în scoac condat. Moludini guaus imis, rom heli supleba im concretul pactebze, romelzec, tavad isadamia nebisau broben. Ragaț concretul șemtruep și ikneba is reagireba, romelic, cirdeba cartul democratul proces, rata țina sarcemno garemo, ecos. Shedarebit asetu ise concurent unariani teli is cikli da jajoi romelits chuen unahet zecolebis chuens majoritarobis kandidatebze chuens merobis kandidatebze ubralo mkhardamcherebze bartaias keisi aris amis klasikuri magaliti am adamiani romelits tavis droze Rubakidzis, Sakmeshi, Strasburgi, Sasamartlom, Strunot, Azarale Bulot, Paktiurat, Igivi, Adamiani, Dres, Aris, Takave Buli, Aris, Chadebi, Tragatagimalot, Aris, Kartul Iotsnebis, Paradoxi. Paradoxi, anu, mai înseamnă să mici, nu paradoxat, ratom mici, nu paradoxat, dar Rihoi s-a drum de Kartul Iotsnebis. Ketuit, Buta Rubakidzis, Sakmi, Dan Gamom din Arevici, paradoxat, Gamom din Arevici, Narum Gafso, Troa, nu e Sakmi, Igot, Smida, Tatsmida, Sakmi, Romul s-a Kartul Iotsnebis, Rogurt, Sama Galito, Keisa, Tireneba, Național, Mozraubi, Sinaude, Gurie, Tastertme, Tormec, Lepši, Igi, Ambobda, Ideologii, Urihazi, Gorom, S, Sakmi, Zgausi, Tipis, Keisa, Biagarunda, Monktari, Hototres, Farvat, Hrațeli, Stavze, Čuen, Mivigret, Zusta, Tertierci. Igive precedente sau beturot igivi adamianis inarmde. Ierarhii ce adebaze, schadrosat ca axene beholme, bune privie, Gheorghe Rurua, sac me axene beba media, spiritul adrocea sau brot, am temaze, mai ins mindea kithot, sau kithot, mesaris paradoxi. Rot adamian sau brot, si tot ce mă spobis mucaraze, salim zime tema, im denat zime tema, armidarum, agicot kithot, ce mi-a arătat ca unișnis mogebat, magram. Rot ce tot partea și arian adamian ebirom, le biti knitne nam sistem. Romsets kondet pretenzie rom akhali tipis sistema shepniden tuntad sakhmelzipo usaptqobis samsakhurshi ase shemdeg gakhari ramden tslis ganmolobashi iqo premieri rogor mokhta rom am akhali sistemis mskhvorpli khart dges tavat tkuen ravdat samartliani aris es shekhseneba ratom mokhta tu es sistema iqo akhali qari garkol ghirebulebebze aqobili da ase shemdeg rogor aris itsit Gheorghe Gakharias upirveles qovlis sakhmelzipo usaptqobis samsakhurshi ar umshavia tkuen tsarmoidginet mas mandati sakhmelzipo usaptqobis samsakhurshi kontrol Gunchi are să amândoi adămâni, romsăt. Mă umșeau, de gida s-a vrut, cred că m-am dat să-mi spun că am să-mi spun că sunt saha, ce mi-am dat, diametral, urat, ganshovul, mi-am dat ulebit, mi-diota. Rače, heba, im kithuas, zalien s-a interesat dacă ar kithuas, problema sa cartoful și rar, si cit. Suata și oris rat, si nahe li suplebis problema ciho, am șem tvoși oreta stormet slamde, instituție bi, hovel tu isek i debuta, concretul figureps, tu, ministr iko, sciorad muazrone, și ne-ar sobrivat instituții urat, esmoda democratia raiko, orientire buli iko, ragat reforme bze, progrese, ariko. Anu, sistema armușa, obsta se amas nișina, stupirom ne bazie, da, mugite, bune, se gândește sistema armușa. Birode sa țari susti, concretul. Sa ministroebi, urgel da samge rupro metad aris damokidebuli, figural durat, concretul politicul, tanamdeobi, spirebze, vidre, schoașem tuhoebi, samcuharot, sakartulos, problema volot, hutmeti, upro albat, trametic, liskan, maloba și esiho, tu, iko, ragat, corat, muazrovne, ministri, schoval tu, ragat, sam moment și progresire, da, da, sam ministro, țin mihal, da, rodesat, es ministri, se este mași, agariko, samcuharot, da, halim, odio, da, pacti urat, mtelia, ies, verticali, da, și da, ასე ვთქვა სტრუქტურული დანაყოფები ეწყობოდა ზუსტად აი მოდუს ოპერანდიზე საოპერაციო გეგმებზე რომელსაც ახალი პოლიტიკური ლიდერი აყალიბებდა. თუმცა რუას შემთხვევაც თუნდაც რადგან იარაღის ჩადება ახსენეთ აჩვენებს იმას რომ ფიგურა იყო ვთქვა sistemurat sorat muazrovne khemzvaneli baton ruruas ese ruruas sakmes ese detalurat ar vicinob samtsukharot tumtsa sistema rom qualquis instrumenti realurat amis dastru arabis esa itsit chemi azrit rom rodesats adamiani adamiantan dakavshirebit romelits garkoutsilat ukavshirdeba ik televizias ik ragats politikur aktivobas rodesats mchndeba kitkhvebi ara aks mishnoloba vis visi mkhridan jurnalistebis mkhridan samokhalokh sazgadoebis mkhridan pozitsiis mkhridan opozitsiis mkhridan ai
ეგარის პრობლემის სიღრმისეული ანატომია. Ინსტიტუციები იმდენად კარგად უნდა იყვნენ გამართული, რომ როდესაც განცხადება კეთდება პირობითად ვიღაცის დაკავებაზე, ვიღაცის შემოწმებაზე, იქ შეიძლება ფინანსური პოლიციის შესვლაზე, უფრო მეტი კითხვა კი არ უნდა ჩნდებოდეს, რაღაც კონსპირაციის თეორიები იბადებოდეს, არამედ პირიქით. Ჩვენ არ აქვს მნიშვნელობა ვინ ვართ, რომელ პოლიტიკურ პლატფორმაზე ვართ, უნდა გქონდეს რაღაც მინიმალური სტანდარტი ნდობის ინსტიტუციების მისამართით, რომელზეც ვიტყვით, რომ აი მე და თქვენ კი შეიძლება ვერასოდეს ვერ შევთანხმდეთ რაღაც კონკრეტულ საკითხზე, მაგრამ რადგან პროკურატურა ამას ამბობს, მე მჯერა ამ ინსტიტუციის. აი ეს არის სიღრმისეული პრობლემა ჩვენი ქვეყნის რაღა დაგიმალოთ და თქვენ ვფიქრობთ, რომ მანამდეც გახარიას პრემიერობის დროს, მისი შინაგან საქმეთა მინისტრობის დროს ეს ნდობა არსებობდა? როგორ გითხრა, შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართ ნდობა არსებობდა, განსაკუთრებით გახარიას მინისტრობის პერიოდში, იმიტომ რომ ჩვენ მაშინ დავიწყეთ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, მათ შორის მტკივნეული რეფორმების განხორციელება სისტემის შიგნით. რა თქმა უნდა, ეს არ იყო რაღაც საშიაყვანილი ნდობის ხარისხი, თუმცა ჩემი აზრით, აი რას ეფუძნება ეს განცხადება, რა კვლევას ეფუძნება? აი თუნდაც 20 ივნისის შემდეგ ნდობის ხარისხი ხზე სისტემის მიმართ მაინც შეგვიძლია კვლევებს დაკავშირებით, ეხლა შეიძლება ციფრები ზუსტად არ მახსოვდეს, მაგრამ ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობდით, როგორც ყოფილი ანალიტიკური დეპარტამენტის დირექტორი მაშინდელი, მაგალითად NDI-სთან და AIRAI-სთან, ისევე როგორც სხვადასხვა სამოქალაქო სექტორის მსხვილ არასამთავრობო ორგანიზაციებთან. ესეც უპრეცედენტო იყო, დახურული სისტემა, რომელიც თანამშრომლობდეს ანუ მსხვილ კვლევით ორგანიზაციებთან და იმათთან, სამოქალაქო სექტორის იმ ორგანიზაციებთან, რომლებიც დღის და ღამის განმავლობაში ნორმალური უნდა იყოს და არა ეს პიუსია. ეს კი ყველაფერი ხო შედარებითი ამ ქვეყანაში, ხო? ანუ ეს არის რა თქმა უნდა იმ კონკრეტული ნორმალური ურთიერთობის ფორმაა, ესე იგი. დროის გარემოებისთვის იყო ძალიან კონტექსტიდან ამოვარდნილი, თუმცა აბსოლუტურად გეთანხმებით, ნორმალური დემოკრატიული პროცესის ნაწილი. სისტემა უნდა იყოს მაქსიმალურად გამჭვირვალე და თანამშრომლობდეს. ნდობა ქონდა ამ სისტემას თუნდაც 20 ივნისამდე. ნდობა ქონდა გამომდინარე იქიდან, არა 20 ივნისამდეც მქონდა ნდობა. Da, 20 ივნისის შემდეგაც ქონდა ნდობა და ეს შეგიძლია თქვენ შეამოწმოთ კვლევების საფუძველზე, რომელიც კარგი, რადგან 20 ივნისი ვახსენებთ, ამნისტის თემა იყო პარლამენტში გუშინ აქტუალური, 15 მოწინააღმდეგე ყავდა ამ კანონპროექტს, ამ მოწინააღმდეგეებს შორის იყო თუ არა პარტია საქართველოსთვის ხმები. ჰო, როგორ გითხრათ, ამნისტიის კანონთან დაკავშირებით ჩვენ ქონდა ძალიან მკაფიო პოზიციონირება. ეს არის ის საკითხი, რომელზეც ჩვენ რეალურად ჩვენ არასოდეს არ გვეშინოდა, ასე ვთქვათ, ამ საკითხის. ხმები არის მოწინააღმდეგეებს შორის? 15 მოწინააღმდეგეს შორის. მე არ მახსოვს ახლა იქ რეალურად რო არ დაგიმალოთ, მე არ მახსოვს იქ ჩვენმა კონკრეტულმა პარტიის წევრებმა მისეს თუ არა ხმა, იმიტომ რომ მე რეგიონში ვიყავი, რო არ დაგიმალოთ გუშინ და შესაბამისად ეს დეტალები არ ვიცი. თუმცა ამნისტიის კანონთან დაკავშირებით ჩვენ ქონდა ჩამოყალიბებული პოზიცია, რომ იქ რაღაც განსაკუთრებულ საჭიროებას ამ კუთხით ჩვენ ვერ ვხედავდით. ამნისტიაზე უნდა ამნისტია აწუხებდათ იმ ადამიანებს, რომლებმაც რეალურად ეს დააყენეს, ეს საკითხი დააყენეს. საერთოდ მნიშვნელოვან თემაზე არ იმართება გარკვეული კონსულტაცია, ამას მხარს უჭერთ, არ უჭერთ, გამიკვირდა რომ არ იცით. არა, იმართება რა თქმა უნდა, თუმცა მე გარკვეულწილად სამგორის მაჟორიტარი ვარ დღეის მოცემულობით, მე გადართული ვარ სამგორზე. გარდა ამისა ვიყავი რეგიონში გუშინ და შესაბამისად ეს დეტალები, ანუ წვრილმანი დეტალების დონეზე ნამდვილად არ ვიცი, თუმცა რა თქმა უნდა იმართება კონსულტაცია. ამნისტია ინფორმით, როგორიცაც ის მიიღეს და ჩანაწერი, რომელიც ეხება იმას, რომ თავად უნდა მოითხოვოს ერთგვარად ბრალდებულმა, რომ შეეხოს მას ეს ამნისტია, ცხადი იყო, რომ ამით დილემა შეუქმნეს ნიკა მელიას. აი თქვენი პარტიის წევრებისგან მოგვისმენია ხშირად, რომ მელია უნდა იჯდეს ციხეში. ხვალ თუ დადგება წავა სასამართლო ამ მიმართულებით, რომ მელია დაბრუნდეს იქ, საიდანაც გამოიყვანა სწორედ მიშელის შეთანხმებამ. იქნება თუ არა ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება? იქნება თუ არა ამ გადაწყვეტილებას ახლა ამ კონტექსტში პოლიტიკური მდგენელი? ჩემი აზრით რა არის, იცით, მთავარი საერთოდ ეს მიშელის შეთანხმება საიდან წამოვიდა? აი ქართული ოცნების წარმომადგენლები როცა უბრობენ, რომ აი ჩვენ უნდა რაღაც ღირსების საკითხი იყო დაგვეკავებინა ბატონი მელია. დღეის მოცემულობით ადამიანი, რომელიც პირდაპირ ბრალდებული იყო, ესე იგი, შტურმის ორგანიზებაში სახელმწიფო, ერთ-ერთი სახელმწიფო ინსტიტუციის მისამართით, ქართულმა ოცნებამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის,
Romes Adamiani dres faktiurat ერთი მხრივ შეთანხმების ნაწილი საერთოდ გამხდარიყო, მეორე მხრივ ფაქტიურად ცხოვრების ბოლომდე პოლიტიკური ჯავშანში ლეტი ჩააცვეს და დღეს ეს ადამიანი არის მერობის კანდიდატი. Არიმსახურებდა ამ პოლიტიკურ ჯავშანში ლეტს ამას. მერობის დონეზე არ დავდივარ, რა თქმა უნდა, პიროვნებების დონეზე არ დავდივარ. Უბრალოდ ცოტა აი ზეთხედიდან ინსტიტუციურად უყურებ ამ საკითხს. Მეც ინსტიტუციურად გეკითხებით, აი ხვალ რომ დადგეს სწორედ ეს თემა რომ მელია წავიდეს ისევ ციხეში. Იქნება თუ არა ამაში ამ გადაწყვეტილებაში პოლიტიკური შემადგენელი? Politicuri შემადგენელი იმ შემთხვევაში იქნება თუ ამის რეალური, ესე იგი, საჭიროება და კონკრეტული ფაქტები ამისთვის იარსებებს. Ჩვენ ვფიქრობ, ჩვენ ძალიან ძალიან კაფიოდ გვაქვს გაცხადებული, რომ 20 ივნისის საქმეში ბატონი მელია იმსახურებდა დაკავებას. Ამას გიორგი გახარიაც და სხვა გუნდის წევრებიც, მათ შორის როდესაც შიგნით კონსულტაციები მიმდინარეობდა და ქართული დავასრულეთ აი თქვენი ცნებათვის. Მაგასაც აქვს თავისი არგუმენტაცია, საერთაშორისო რეზონანსი იმიტომ მოყვა, რომ არასწორი ფორმით მოხდა მისი დაკავება. Arastor adgilas da, arastor dros. Ce e nefti rame unde davim axorot, saertot. Democratiul procesi, indulgenția, ararsebops, arunda arsebops, arts politicosebis mimat, arts elitebis mimat, arts business elitebis mimat, aravis mimat. Tu adamiani chadis dana shauls, huela adamian maunda agos pasuhi. Ce e nefti midgum arunda arsebops, arunda arsebops, kithubi, concretul instituțiebis, misamartit, romlebits, გარკვეულწილად სწორედაც ხელს უწყობს აი ამ შერჩევითი მიდგომის შესახებ აზრების გაჩენას. Აი ეს არის პრობლემა. Თორე ბატონი მელია არ აქვს მნიშვნელობა, მელია იქნება თუ მელია. მელია შემთხვევაში შერჩევითი მიდგომა არ ჩანს. მელია შემთხვევაში შერჩევითი მიდგომა მაშინ არ არსებობდა. მელია ახლა მელიას ახლა სასამართლო პროცესი არის მისი ჩანიშნული. Და სასამართლო პროცესი როდესაც გამართება და საბოლოო ჯამში ის შედეგი რაც დადგება, მე ვიმსჯელოთ, ანუ წინასწარ როგორ შეიძლება. ბატონო, მაგრამ ამ სასამართლო პროცესზე მელია მიდის ისე, რომ თან არსებობს პარალელურად ამნისტიის კანონ პროექტი. Მიდის ფიგურულად ვთქვი, რადგან ის ვერ დაესწრება სასამართლო პროცესს, მაგრამ თან მოყვება ამ ყველაფერს კანონ პროექტი ამნისტიის, სადაც თითქოს მას მისცეს არჩევნის საშუალება. აი მთელი ეს კონტექსტი გაძლევთ თუ არა შერჩევითი მიდგომის ნიშნებს, ამაზე საუბრისთვის საკმარის არგუმენტებს? არ მაძლევს, ვერ ხედავ აქ ამ კონკრეტულ შემთხვევაში რაღაც შერჩევითი მიდგომის რაღაც კონკრეტულ პრინციპებს. ვერ ხედავ, საჭირო იყო ეს ჩანაწერი ამ კანონში. ჩვენი აზრით საჭირო არის, ხო, ყოველ შემთხვევაში მე ასე ვფიქრობ. ჩვენ ყოველ შემთხვევაში ამისთვის არ ვაკეთებდით რაღაც განსაკუთრებულს. ჩვენ ფიქრობდით, რომ კანონი უნდა არსებობდეს ყველასთვის, კანონი უნდა კანონობდეს ყველასთვის და აქ რაღაც განსაკუთრებული პრეფერენციები ერთის მიმართ თუ ნებისმიერი სხვა ადამიანის მიმართ არ უნდა არსებობდეს. პრობლემა ჩემი აზრით მდგომარეობს იმაში, რომ ქართულმა ოცნებამ აი მთელი ამ შეცდომების კასკადით, რომელიც აი დომინოს პრინციპით ფაქტიურად ჩაალაგა, მიიღო ის, რომ ადამიანი, რომელიც ესე იგი ბრალდებული იყო, ესე იგი სახელმწიფო ინსტიტუციის მისამართი კონკრეტული შტურმში ფაქტიურად აქცია მერობის კანდიდატად და აქცია ამავდროულად ცხოვრების ბოლომდე. Კარგი, მერობისთვის ბრძოლა ახსენეთ, მოკლედ კითხავთ, გააკეთეთ თქვენ დღეს ამ თემაზე კომენტარი, მაგრამ ეთერშიც მინდა რომ მოვისმინოთ ტესტირების თემაზე, რომელიც გახდა უეცრად აქტუალური. თავიდანვე ჯერ კალაძის ეს ინიციატივა იყო საინტერესო, კობახიძემ პირდაპირი კითხა, რატომ არ იტარებს გიორგი გახარია ტესტს, სხვათაშორის ერთ-ერთ არხზე კახარია სტუმრობის დროსაც ეს პირველი და ბოლო კითხვა იყო. ფაქტია, რომ რაღაც ინტერესი არსებობს მის მიმართ. თქვენ რას უკავშირებთ ამ ყველაფერს? თავიდანვე ფიქრობდით თუ არა, რომ ადრესატი ამ ინიციატივის იყო სწორედ კახარია? ჩემი აზრით ძალიან მარტივი მოცემულობა გვაქვს ამ საკითხთან დაკავშირებით. ბატონმა გახარიამ, ბატონი კალაძე და ბატონი მელია გამოიწვია ინდივიდუალურ გამჭვირვალი, აი ესე ონლაინ სივრცეში, სიღრმისეულ შინაარსობრივ დებატებში. ჩემი აზრით, როგორც ირკვევა, არც ერთი და არც მეორე ამ დებატებისთვის მზად არ არის, განსაკუთრებით ბატონი კალაძე, ყოველ შემთხვევაში მე ასეთი შტაბეჭილი რომ რჩება და იმისთვის, რომ აი ეს გამოწვევა დადებული მაგიდაზე გარკვეულწილად გადაფარულიყო, რაღაც შემოიტანეს ახალი თემა ამ ნარკოტესთან დაკავშირებით. სიმართლე თუ გინდათ, აი გულწრფელად რომ გითხრათ, ესე იგი ადამიანს, რომელსაც ალბათ თვითონ აქვს რაღაც გარკვეული მღელვარება,
am საკითხთან დაკავშირებით და რომელიც პირველადვე თავიდანვე ესე იგი მიდის რაღაც ნარკოტესტის საიდან ჩამოვარდნილი ნარკოტესტის ესე იგი გასაკეთებლად ეს მისი გადასაწყვეტია და მისი არჩევანია ჩვენ ამ კუთხით არანაირი მღელვარება არ გვაქვს ჩვენ გვაქვს აქტიური წინა საარჩევნო კამპანია და ჩვენ ამას მიუყვებით შინაარსობრივად ბატონ კახა ორი კითხვა დამჩადა ბოდიშ გიხდით დრო გვაქვს მოკლედ ერთი მოკლედ კითხავთ ახლა მწვავე ოპონირების რეჟიმში ხართ ქართულ ოცნებასთან მაგრამ სულ ისმის კითხვა ოპოზიციის წარმომადგენლების მხრიდან რომ თუ ეს რეალური ოპოზიცია, მაშინ უნდა გასცენ კითხვას, აპირებენ თუ არა სამომავლო პარტნიორობას ოცნებასთან. Დღეს ახლა დაამვითარებაში როგორ ხედავთ ოცნებასთან სამომავლო პარტნიორობის თემას? ქართული პარტია საქართველოსთვის მთლიანად ჩვენი გუნდი იბრძვის გამარჯვებისთვის და გარკვეულწილად ჩვენ ამ გამარჯვებას მივახცევთ და ეს საბოლოო ჯამში ეს კითხვა დიდი ალბათობით უფრო სხვებს უნდა დაუსვა. რეიტინგში ჩანს რომ მესამე ხარჯით ანუ დაგჭირდება თანამშრომლობა. თუ ამის საჭიროება შეიქმნა პარტია საქართველოსთვის. ჩვენ ნებისმიერ შემთხვევაში, ნებისმიერ ბრძოლაში მივდივართ გამარჯვებისთვის. ესე იგი დღეს ამ კითხვაზე კონკრეტული პასუხი არ გაქვთ. კანდიდატს და დღეს ამ კითხვაზე პასუხი არ გაქვთ პარტნიორობასთან დაკავშირებით. შეიძლება თუ არა გახდეთ ოცნების პარტნიორები კლავ. Როგორ გითხრათ, გააჩნია საბოლოო ჯამში რა ტიპის მოცემულობა პოლიტიკურ ლანდშაფტში, რა ტიპის პოლიტიკური მოცემულობა დაჭდება. ამას საბოლოო ჯამში გადაწყვეტს ქართული საქართველოს საზოგადოება და ძვირფასი საქართველოს მოწყობა. კი ბატონო, ჩვენ გადაცემის შემდეგ ნაწილი უნდა დაუთმოთ მედიას და სასამართლოს პრობლემებს, უნდა ვისაუბროთ ჩვენი არქის დამფუძნებლის დავით კეზერაშვილის თემაზეც, რომელსაც გუშინ მიუსაჯეს 5 წელი. აი ამ საკითხზე ალბათ გაქვთ ინფორმაცია, ამაზეც მაინტერესებს თქვენი შეფასება, როცა ინსტიტუციების სანდოობაზე შერჩევით მიდგომაზე საუბრობდით. ამ შემთხვევაში ხედავთ თუ არა შერჩევით მიდგომას და პოლიტიკურ მართლმსაჯულების ნიშნებს? Ამ შემთხვევაში ვხედავ იმ სიღრმისეულ პრობლემას, რომელზეც გარკვეულწილად ვისაუბრეთ, თუმცა ჩემი აზრით ეს პრობლემა ამ კონკრეტულ საქმეში ძალიან კაფიოდ ჩანს. Ადამიანი, რომელიც მანამდე იყო გენ პროკურორი, შემდეგ გადავიდა სხვა ინსტიტუციაში, რომელმაც ფაქტიურად რაღაც გადაწყვეტილება მიიღო, გააჩინა კიდევ უფრო მეტი კითხვა, ვიდრე მანამდე ეს კითხვები არსებობდა. Საბოლოო ჯამში ანუ მივიღეთ მოცემულება, როდესაც ერთი ინსტიტუცია კი არა, ფაქტიურად ორი ინსტიტუცია დადგა ნდობის თვალსაზრისით ძალიან დიდი კითხვის ნიშნების ქვეშ. Აი ეს არის დადგა იმიტომ რომ აქ არის პოლიტიკური ინტერესი. Დადგა იმიტომ რომ ის კითხვები რომელიც და ის კითხვები და ის ინტერესი რომელიც არსებობდა ამ საქმის მიმართ ფაქტიურად ისევ იმ მოცემულობით შეიძლება კიდევ უფრო ესე იგი სიღრმისეულად წარმოჩინდა. Აი ეს არის შემდგარი პოლიტიკური ინტერესი ამ საქმეში თუ არა? Პოლიტიკური ინტერესი ჩანს თუ არა, მე არ ვიცი, მაგრამ ერთი კონკრეტული რაც ჩანს, ეს არის ის, რომ ინსტიტუციების მიმართ გამომდინარე იქიდან, რომ ერთი კონკრეტული ადამიანი, სახელი და გვარით, რომელიც ერთ კონკრეტულ ინსტიტუციაში მუშაობდა, რომელიც თავის მხრივ ერთ კონკრეტულ ადამიანს, ერთ კონკრეტულ ინსტიტუციას, ხო, ეხება თქვენ პარტიას, მაშინ უფრო გიოლდებათ პოლიტიკურ ინტერესზე საუბარი, ესე გამოდის. დავასრულებ აი ლოგიკურ ჯაჭვს. Ეს ადამიანი, რომელიც ერთ კონკრეტულ ესე იგი ინსტიტუციაში მუშაობდა და უკავშირდებოდა ერთ კონკრეტულ ადამიანს, გადავიდა მეორე ინსტიტუციაში და ფაქტიურად მთელი ეს კითხვის ნიშნების ჯაჭვი, რომელიც ახლა შეიქმნა, აი აქედან გამომდინარე და ეს არის ძალიან სერიოზული საკითხი. ეს ხომ არ მოხდებოდა შემთხვევით, რა მოტივი ქონდა ამას, ამას გეკითხებოდით, როცა პოლიტიკური ინტერესი სვამ კითხვას? Politicuri. Ის რომ ერთი ადამიანი ჯერ როგორც პროკურორი ისე დახვდა საქმეს და შემდეგ მოსამართლეს, ეს შემთხვევით მოხდა, ყოველგვარი მოტივის გარეშე მოხდა, ამას ვკითხო. სპეციალურად განხორციელდა თუ არა ამ ადამიანის გადაყვანა, იქ რომ ამ საქმეზე ემუშავა? Ან სხვა საქმე, სხვა საქმეც არის. გულწრფელად არ ვიცი, მაგრამ ასე შეიძლება, როდესაც ადამიანი სხვა ინსტიტუციაში გადადის, მთავარი მამოძრავებელი ძალა უნდა იყოს, რომ ის უნდა იყოს რეპუტაციულად სუფთა, უზომოდ კომპეტენტური და უზომოდ კეთილსინდისიერი. Da, არის თადუმაძე ასეთი რეპუტაციულ აცრუფთან. Მე არ მრჩება ასეთი ადამიანის შთაბეჭდილება ბატონ თადუმაძეს.